ნაციონალური მოძრაობა საარჩევნო კამპანიას რამდენიმე დღით წყვეტს. მიზეზი 2008 წლის აგვისტოში დაღუპული ჯარისკაცების ხსოვნის კვირეულია. ამიტომ 7 და 8 აგვისტოს მმართველი გუნდი ყველა იმ ღონისძიებას გააუქმებს, რომლებიც წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში იყო დაგეგმილი. ორი დღის განმავლობაში შეჩერდება სახელისუფლებო პარტიის საარჩევნო კლიპები და რეკლამებიც. ნაციონალები ანალოგიური საქციელისკენ სხვა პარტიებსაც მოუწოდებენ. საიტის წარდგენას როდესაც პარტიები უნდა მივაქვს. ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს ერთიანი. ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გადაწყვიტა, რომ 7 და 8 აგვისტოს ამ მომავალი ორი დღის განმავლობაში შეაჩეროს თავისი პოლიტიკური კამპანია, საარჩევნო კამპანია მმართველობაში, როგორც სარეკლამო რგოლები, ასევე კარდაკარ კამპანია, თავისი საინფორმაციო ბუკლეტების დარიგება, საჯარო შეხვედრები მოქალაქეებთან, ვინაიდან ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ დროს ყველა პოლიტიკური ძალა უნდა იყოს იმ საკითხებით დაკავებული და გაერთიანებული, რასაც ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის და ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული ვაჟკაცების პატივის მიგებაა.